ახალი დეტალები გახდა ცნობილი ტრამპის გეგმის შესახებ, რომლითაც 24 აპრილიდან 60-დღიანი შეჩერება ცხადდება. მათთვის, ვინც მუდმივი მსხოვრების სტატუსის ეგრეთ წოდებული მწვანე ბარათის მიღებას ცდილობს. გსურს, რომ ამერიკელებს სამუშაო ჰქონდეთ. გსურს, რომ ამერიკელებს ჯანდაცვა ჰქონდეთ. გსურს, რომ პირველ რიგში ჩვენს მოქალაქეებზე ვიზრუნოთ. ეს ჩვენი მოვალეობაა და ეს ძალიან ძლიერი ბრძანებულებაა. ეს 60 დღეზეა გათვალისწინებული. 60 დღის ბოლოს ან შესაძლოა სულაც ამ 60 დღის გან მალობაში მას გავაგრძელებ თუ არა და შეიძლება მე შევცვალო, შეიძლება გადავაკეთო. ბრძანებულება მწვანე ბარათის მიღების სურვილის მქონე გარკვეულ კატეგორიებზე ახდენს გავლენას და არ ეხება მათ, ვინც უკვე ქვეყანაში იმყოფება და საიმიგრაციო სტატუსის შეცვლას ცდილობს. გამონაკლისი ეხება ამერიკელების მეუღლეებს და მათ შვილებს, სამხედროების ოჯახებს, მდიდარ ინვესტორებს, ანუ EB5 კატეგორიას და მწვანე ბარათის მქონე პირებს, რომლებიც ამჟამად ქვეყნის გარეთ იმყოფებიან. უცხოელ მუშახელს, რომელიც ფერმებში სეზონურად მუშაობს. მიუხედავად იმისა, რომ ტრამპმა ის აღწერა როგორც ძლიერი, აკრძალვა მხოლოდ ადამიანების მცირე ჯგუფს შეეხება. ლორა ლაისი ჰერიტეჯ ფონდის უფროსი მკვლევარია. ძლიერია რამდენადაც ახალია. მას დავახასიათებდი, როგორც საკმაოდ შეზღუდულ და დროებით ღონისძიებას. ჩვენ ვსაუბრობ დაახლოებით 300,000 ან ადამიანების უფრო მცირე რიცხვზე, ვისაც ეს შეეხება. გამონაკლისი ასევე ეხება ჯანდაცვის პროფესიონალებს, რომლებიც პანდემიასთან საბრძოლველად შემოვლენ და მათ ოჯახებს. ტრამპმა ბრძანებულებას ხელი 4 შაბათს მოაწერა, მაგრამ მის შესახებ ტვიტი 2 შაბათს გაავრცელა. იმიგრაციის შეჩერების შესახებ ტვიტში გამოყენებული განზოგადებული ფრაზები სიურპრიზად იქცა და დაბნეულობა გამოიწვია. თითქმის მაშინვე დაიწყო სატელეფონო ზარები, ელექტრონული ფოსტით გზავნილები და მოკლე ტექსტური შეტყობინებები კლიენტებისგან. ეს არის თითქმის მთელი სპექტრი. ადამიანები, რომლებიც შეერთებულ შტატებში იმყოფებიან და მწვანე ბარათის მიღების შუა პროცესში არიან. ადამიანები, რომლებიც ჯერ კიდევ ქვეყნის გარეთ არიან. ადამიანები, რომლებიც ინტერვიუსელიან. ის ადამიანებიც კი, რომლებსაც მწვანე ბარათი უკვე აქვთ და მოქალაქეობის მისაღებად განაცხადიში აქვთ. ცდილობენ გაერკვნენ მათზე რა შედეგებს იქონიებს. ნათელი არ არის თუ ეს ბრძანებულება არსებულ ვითარებაზე როგორ გავლენას მოახდენს. იმის გათვალისწინებით, რომ პანდემიის გამო შეერთებული შტატების საიმიგრაციო სისტემის დიდი ნაწილი უკვე გაჩერებულია და უკვე კვირები არა, თითქმის ყველა ვიზის გაცემა განუსაზღვრელი დროით არის შეწყვეტილი.